გადაცემის სპონსორია საკონდიტრო კომპანია სანდომი. საქანელა სპონსორია ბავშვთა სადღესასწაულო ცენტრი ლაიქი. ლაიქი შენია. აუ გოგო, ეს უფრო ლამაზია, თან მოგეხდება? ხო, ნახე ესეც ლამაზია. ხო, შენც მოგეხდება ება. ნახე ეს რა ლამაზია. ხო. მომეხდება. კი. ჩავაგდო კალათაში? ო კი. ის ვერ ჩააგდე შენთვის. აუ, ბავშვებო, ამ ფეხსაცმელების ყიდვა მინდა და რას იტყვით, კარგია? კი. ფერიც კარგი აქვს. ძირიც მომწონს. რა ღირს? 150 ლარი. აუ, ძვირია, საიდან უნდა მოიტანო მაგდენი ფული? დაბადების დღეზე 100 ლარი მშობლებმა მაჩუქეს და 50 ბებომ მომცა და კი გამოვიდა 150. აუ რა მაგარია, მეც დაბადების დღეს ნაჩუქარი ფულით ვიყიდე ეს კაბა. ძალიან ლამაზია. ხო, მართლა ლამაზია. უი, ბავშვებო, ახალი მაისური მაქვს და გაჩვენებთ. მოდი გავაგზავნოთ. ნახე ეს რა ლამაზია. ხო, მოგეხდება. შენც ძალიან ლამაზია. მოდი ჩავაგდო და ორი ცალი გამოვიაწელოთ. ძალიან კაია. ხო. აი. აუ რა მაგარია. ძალიან კაია. ნახე წარწერებიანი ძალიან საინტერესოა. ძალიან კაია. სად იყიდე? არ მიყიდია, გავაჩინე. <laughs> როგორ გააჩინე? ფოკუს მოკუს და გაჩნდა? ხო. თქვენ რა, არ იცით რომ მე ილუზიონისტი ვარ? ერთი წუთით. რა გააჩინა? ჯადოსნური ჯოხიც მაქვს. ეგეთი მაგარი თუ ხარ, მიდი რა რამე ტკბილეული გააჩინე. არ არის პრობლემა. სანდომის ვაფლინები გიყვარს? კი, მიყვარს. ყურადღებით. 1 2 3, ფოკუს, მოკუს! მართლა გაჩნდა. ხო. ნამდვილია. ძალიან მაგარია. ხო. ხომ გითხარით ფოკუსები ვიცითო? ეგეთი მაგარი თუ ხარ, ის პოტასები გააჩინე. რაღაც ხარჯავ 150 ლარს. არა, ეგეთ ძვირიან რაღაცეებს ვერ ვაჩენ. ჯერ დამწყები ილუზიონისტი ვარ. ანუ მაგ ჯადოსნურ ჯოხს რასაც თხოვ ყველაფერს შეგისრულებს ოღონდ ძალიან ძვირიანს არა. ხო, ოღონდ ხანდახან უნდა დაუკონკრეტო რა გინდა. თორემ ერთი წუთით. რა უნდა მოიტანოს? მე რა ვიცი. აი? ეს რა არის? ამას წინათ თითზე გასაკეთებელი ბეჭედი მინდოდა ნინიკოსთვის და არ დავაკონკრეტე, რომ თითზე გასაკეთებელი მინდოდა და აი ეს მომცა. სამაგიეროდ ახლა შეგიძლია ნებისმიერ ფურცელზე დაგვიტყო ბეჭედი. აუ, ორი ვაფლი დარჩა. როგორ გავიყოთ სამმა? არ არის პრობლემა. ჯადოსნური ჯოხი ტყუილად კი არ მაქვს. ყურადღებით. 1 2 3, ფოკუს, მოკუს! ლიზი სად წავიდა? ხომ გითხარით დამწყები ილუზიონისტი ვარ თქო. სამაგიეროდ ორი ვაფლინი თანაბრად შეგხვდება. ნიკა, ხელ გვიშლი. გაიწიე ნიკა, გვასიალე. აუ ნიკა, ჩამოსრიალება მინდა. ნიკა, ახლავე ჩამოდი და აცადე ბავშვებს სრიალი, ნიკა. არაფერსაც არ ვაცდი. ნიკა, ნიკა, ცოტა ხანი წამოდი ჩემთან და ბავშვებმა ისრიალონ, კარგი? ჩვენ წავიდეთ. ვაშა! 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 ანექი გაქვთ ხო? შენი დაბადების დღე კი არის, მაგრამ ჩვენ ხომ გვინდა გართობა. აუ ნიკა, ჩამოდი რა, ხტუნაობა გვინდა. მანდი ხტუნავეთ. ნიკა, სასწრაფოდ ჩამოდი ბატუტიდან და აუშვი ბავშვები, ჩქარა. აქ მინდა წოლა და ვიწვები კიდეც. ნიკა. ცოტა ხანი ჩამოდი, მოდი ბატუტიდან ბავშვები ავუშვათ. წამო ჩემთან. აუ ნიკა, მომეცი მუთი! მომეცი მუთი! მომეცი მუთი! ითამაშოს მარტო. მომეცი მუთია! არა, ჩემია. დაბადების დღეც ჩემია და ბურთიც ჩემია. ნიკა, ნიკა, დაუბრუნე ბავშვებს ბურთი, ჩქარა! ნიკა! არაფერსაც არ დაუბრუნებ. ნიკა, ნიკა, მოდი. ცოტა ხანი ბავშვებს მიეცი ბურთი და შენ სხვა რამით გაერთე. წამოდი ჩემთან ერთად, კარგი? წამოდი. ნიკა, ჩაიცვი, მივდივართ სახლში დედა. არ მინდა წამოსვლა, აქ დავრჩები. ნიკა, ჩაიცვი რომ გელაპარაკებ. არა. კარგი ნიკა, რა გჭირს? ჩაიცვი, დამთავრდა მეგობარო გართობა უკვე და სახლში უნდა წახვიდე. კარგი. დედა, ძალიან დიდი მადლობა. არ ვიცი პირდაპირ რა გითხრათ, რა მეშველებოდა თქვენ რომ არ ყოფილიყავით. ძალიან ცელქია ხომ ხედავთ არა? არაფრის, ქალბატონო, უბრალოდ ისეთი ტონი მაქვს, რომ ადვილად მეჯერებენ ბავშვები. ძალიან ადვილად. ძალიან დიდი მადლობა მართლა. არაფრის, უღრმესი მადლობა გაიხარეთ. ნახვამდის. ნახვამდის. გადმოდი დე, მოვედით სახლში. არ მინდა წასვლა, აქ მინდა ყოფნა. ნიკა, მოვედით უკვე სახლში, გადმოდი ჩქარა. არა. ნიკა. ნიკა, გადმოდი, მოდი მანქანიდან, გადმოდი, გადმოდი, მოდი. აი. აჰა. ტონი გაქვთ ასეთი, არა? ნიკა, გადმოდი აბა დედი მანქანიდან. გადმოდი, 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 მოდი, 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 მოდი. მოდი დედი, მოდი.